ებზე საქართველოს ეროვნულმა გალერეამ ექსპოზიცია სახელწოდებით მარადიული რომი, რომაული ქანდაკებების შედევრები დინო და ერნესტა სანტარელის ფონდიდან უმასპინძლა. ესეთი გრძელი სახელი ჰქონდა აი ამ ღონისძიებას. გამოფენაზე ძველი წელთაღრიცხვით აღნიშნული პირველი საუკუნიდან მე-18 საუკუნემდე შექმნილი ხელოვნების ნიმუშები იყო წარმოდგენილი. პირველად არის რომ საქართველოში ჩვენ შეგვიძლია წარვადგინოთ არქეოლოგიური ქანდაკებები რომაული ეპოქის და ასევე ის ქანდაკებებიც რომელიც შექმნილია უფრო გვიანდელ პერიოდში. ერთმნიშვნელოვნად ეს გამოფენა გვაძლევს საშუალებას მივიღოთ დიდი ცოდნა და ვისიამოვნოთ განსაკუთრებული ხელოვნები. ეს გამოფენა რომს ეძღვნება. ეს ქანდაკებები, რომლებიც 1000 წლეულების განმავლობაში რომაელი ოჯახების მიერ გროვდებოდა, დღეს ეროვნულ გალერეაშია წარმოდგენილი. ძალიან მოხარული ვარ და თან გული მწყდება, რადგან დღეს პროფესიული კუთხით ჩემი ბოლო ღონისძიებაა საქართველოში.